გამარჯობათ, ეს არის HTML-ის პირველი გაკვეთილი. პირველ რიგში დაგჭირდებათ text editor-ი. Მე მაგალითად ვიყენებ Notepad++. Link-ი იქნება განმარტებაში, რომ გადმოწეროთ. 100% უფასოა. Და ძალიან კარგი არის კონკრეტულად HTML-ისთვის და სხვა რამოდენიმე დიზაინის ენისთვის. Შემდეგ შეგიძლიათ გააკეთოთ რაიმე ფოლდერი დესკტოპზე. Შექმნათ text document-ი. Დაწერთ index.html. ან პირდაპირ შეგიძლიათ გახსნათ პროგრამა. Და აქედან შეინახოთ ფაილი. Როგორც html. ან შეგიძლიათ აიჭიროთ all types და დაწერთ index.html. ახლა დავიწყოთ. პირველი ტაგი არის doctype, დოკუმენტის ტიპი. რაც უბრალოდ რომ ვთქვათ, ეუბნება browsers, რა ტიპის ფაილზე მიუწვდება ხელი რომ სწრაფად გახსნას. შემდეგი არის html. ყველა html ფაილი ხსნება და იგეტება html ტაგით. ან ტაგი ზოგადად როცა იხსნება, უნდა დაიხუროს. მსგავსად, ანუ html თუ არის დაბლა დახურვისას უნდა ჩაუმატოთ დახრილი ხაზი. დანარჩენი ყველაფერი, რასაც ვიმუშავებთ html-ში, იწერება ამათ შორის. პირველი არის head ტაგი. ამათ შორის ეს იწერება, აი აქ. აქ კონკრეტულად ამ შემთხვევაში Chrome-ში ვნახოთ. აი აქ რაც წერია index.html. აი ამ ადგილას იწერება ამ ტაბში, რასაც ჩვენ წერთ. Ну, უჩინარ თუ გამოჩენილი ფაილები. მაგალითად დავაწეროთ სათაური. გავხსნათ title tag-ი. მათ შორის იწერება სათაური. ტაბი შეგიძლიათ გადმოხვიოთ ესე. На შემდეგი ტაგი შეგვიძლია ჩავწეროთ. Ну, ჯერ ეს რო გავტესტოთ. აი, აქ როგორც ხედავთ, აწერია ჩემი პირველი საიტი. Ну, ასე Power Shift იგივე. შემდეგ ჩავწეროთ მეტა ტაგი. რაც ეუბნება browsers, რომ ყველა ენა გახსნას. ამის გარეშე ქართული ენას მაგალითად არ გახსნის ჩვენი საიტი. და კიდევ ერთ ტაგს ახსნი head-ში, რომელიც არის link-ი. მაგალითად ჯერჯერობით არ ხსნით, მაგრამ CSS-ი არის, ესე ვთქვათ, HTML-ი არის საიტის ჩონჩხი და CSS-ი არის, ესე ვთქვათ, ხორცის შესხმა, ანუ დიზაინი. და მაგისთვის, რომ HTML ფაილმა დაინახოს CSS-ი, გვჭირდება მითითება, სად არის ეს CSS ფაილი. მაგალითად, შეგვიძლია papka შევქმნათ როგორც CSS. დახრილი ხაზი ნიშნავს მაგ papka-ში შესვლას და ну CSS ფაილს დავუშვათ, დავარქვათ styles.css. ჯერჯერობით არ არსებობს ეს ფაილი, მაგრამ საქმეს წინ წავიგდებთ. კიდევ უნდა დავაწეროთ ეს ტაგი. რომ სტილის ფურცელზე ვმუშაობთ აქ. და ტიპი მივუწოთ. ტექსტური CSS. შეგვიძლია ახალი ფაილი შევქმნათ, მაინც ყოველ შემთხვევაში. უბრალოდ დავაწეროთ CSS დოკუმენტი. Ну, CSS ფაილში ეს ნიშნავს კომენტარს, ანუ დახრილი ხაზი, ვარსკვლავი, დახრილი ხაზი შორისაც წერება,
ну CSS ფაილი CSS ენას არ ნიშნავს, უბრალოდ ადამიანებისთვის არის. ნებისმიერ სათაურს შეგვიძლია აქ დავაწეროთ. ახლა შევინახავ ამას, როგორც თქვით, შევქმნი папка CSS. დავაწერ სათაურს. ეს ფაილი უკვე უკავშირდება ამ CSS ფაილს. შემდეგ ყველაზე მთავარი ტაგი ერთ-ერთი არის ჰედი, შემდეგ იწერება body. ამათ შორისაც იწერება, ყველაფერი გამოჩნდება აი ამ თეთრ უჯრაში, ანუ მთლიანი საიტი რაც არის. და მათ შორის მგონი დღესთვის საკმარისი არის, გადავხედოთ მოდი რა ვხსენით. პირველი არის დოკუმენტის ტიპი HTML, რაც ბრაუზერზე უბნება რომ HTML ფაილი არის და ეს უნდა წაიკითხოს. შემდეგი HTML თვითონ ენის დასახელება, რის შორისაც ყველაფერი იწერება. ჰედი ნიშნავს თავს, აი ამას ბრაუზერში თავს. ამათ შორის იწერება title, საიტის სახელი, მეტა, რომელიც ეუბნება გვერდს რომ ქართულიც და სხვა ენებიც წაიკითხოს ინგლისურის გარდა. ლინკით ვუთითებთ CSS ფაილი სად არის რომ დაუკავშირდეს ამ ფაილს. შემდეგ body, ამაში იწერება უკვე ყველა ნარჩენი ტაგი, რაზეც ვიმუშავებთ შემდეგ გაკვეთილში. მადლობა ყურადღებისთვის. თუ მოგწონს გასწვი ვიდეო გაკვეთილები, დააკომენტარეთ, თუ სხვა ენის სწავლას გსურთ და შევეცდები რომ გავაკეთოთ, თუ ვიცი რა თქმა უნდა. გამოიწეროთ გვერდი რა თქმა უნდა და შეგხვდებით შემდეგ ვიდეო გაკვეთილში.